მოგესალმებით, ვიფასო ტელემაყურებლებო, ეს ქართული არხია, ჩვენ სამედიცინო ფანჯარა. დღევანდელი ჩვენი თემა გახლავთ ძალიან სერიოზული, ძალიან ძველი, მძიმე და პრინციპში როგორც ექიმები თან ესეთი პროლონგირებული სამედიცინო ნაწილია, ამას ნარკოლოგები წვიტავენ ამ საკითხს, მაგრამ ძალიან რთულია, ძალიან მძიმეა, ეს დაკავშირებულია და მე მინდა ორიოდე სიტყვით ისიც აღნიშნო, რომ ეს არ არის ცალმხრივი და მონო პროფესია, ეს მრავალ პროფესიას მოიცავს. გამომდინარე იქიდან, რომ ნარკოლოგია ეს ძალიან სერიოზული დარგია, რომელიც ფსიქიატრიის, ნევროლოგიის, სოციალური სხვადასხვა საკითხებს ყველაფერს ერთიანად აერთიანებს და აი ამ ჭრილში განვიხილავ ჩვენ ნარკომანების მდგომარეობას. ნარკოლოგია ეს უძველესი დაავადებაა და უბრალოდ ნარკომანია და აქედან გამომდინარე ეს დარგიც სამედიცინო დარგთა შორის ერთ-ერთი უძველესია. ჩვენი პრობლემა დღეს, რაც ყველაზე მთავარი არის, ის რომ ნარკოლოგიური საკითხები უფრო ვრცლად, უფრო ხელმისაწვდომად უნდა შუქდებოდეს და აი ჩვენს დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ გვინდა რომ მიუძღვნათ ამ თემატიკას და განვიხილოთ საკითხი როგორც ჭრილში, რასაც ნარკომანია მოზრდილებში ქვია. იმდენად რამდენადაც ეს ისეთი ასაკია, ესეთი პერიოდია, როდესაც ძალიან მარტივად ხდება ჯანსაღი ცხოვრების წესიდან აი ამ უკუღმარს პერიოდში გადასვლა და შემდეგ ამას თუ რა შედეგები მოყვება, ამას ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ. თითქოს და ლიტერატურული წყაროების გვეუბნები ან თრიაქის გაბოლება, ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რაღაც ლამაზად მოცემულია, გადმოცემულია, მაგრამ საბოლოო ჯამში მხოლოდ ან მხოლოდ პრობლემაა, ძალიან დიდი პრობლემაა, სერიოზული სოციალური პრობლემაა. დღევანდელი ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ სამედიცინო უნივერსიტეტის, ჩვენი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ვიცერექტორი პროფესორი ქალბატონი ხათუნა თოდაძე. მოგესალმებით ქალბატონი ხათუნა, თქვენ ცნობილი ქალბატონი ბრძანდებით ამ ჩვენ სამედიცინო სფეროში და მითუმეტეთ ნარკოლოგიაში, ძალიან უკვე წლებია თქვენ ამ პრობლემას მიუძღვენით, თქვენი მთელი საქმიანობა რო იწყიან და ეს წლები და თქვენ უფრო რა თქმა უნდა პროფესიონალი უფრო უკეთესად ისაუბრებთ იმაზე ვიდრე ჩვენ, მაგრამ ჩვენ როგორც ჯანდაცვის ორგანიზატორები და საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუშაკები ჩვენს ნერვიულობთ, ღელავთ ამ პრობლემაზე და ეს საერთო კიდევ ერთხელ ვიტყვი, აი ბევრჯერ გავიმეორებ ალბათ ამ წინადადებას და ვიტყვი, რომ ეს ნამდვილად სოციალური პრობლემაა, ორი კუთხით განიხილება, როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური კუთხით. აქ არის ძალიან ბევრი სამართალდამცავების და სხვადასხვა იმ რგოლების და ინსტანციების ურთიერთობა, რომელიც არც ისე მარტივია და არც ისე მსუბუქად ხორციელდება. რა ვქნათ, როგორ მოვაგვაროთ საკითხი, ყველაზე პირველი, ყველაზე მთავარი, საიდანაც იწყება. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ იურისტები არა ვარ და გამსაღებლებზე და ამაზე არ ვისაუბრებ, ჩვენ ვისაუბრებთ ძირითადად ჯანდაცვის ნაწილზე და მისგან გამოწვეულ დაავადებებზე, მაგრამ რაც თავია ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ეს ყველაფერი მოზარდთა ასაკიდან იწყება. მოგესალმებით ბატონო დე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენი ინტერესისთვის ამ საკითხის მიმართ, ვინაიდან ნამდვილად ძალიან წვავე პრობლემა არის ჩვენი ქვეყნისთვის და არა მარტო საქართველოსთვის, ვინაიდან ეს არის პრობლემა, რომელიც უკანასკნელ ასწლეულებში მთელ მსოფლიოს აწუხებს. ადამიანის ცხოვრების წესის გარკვეულად ცვლილებამ, როგორც ჩანს, გარკვეულმა მსოფლმხედველობრივმა ცვლილებებმაც გამოიწვია მთელი რიგი დაავადებებისა, მთელი რიგი სამედიცინო დარღვევებისა, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სწორედ წამალდამოკიდებულება, ანუ ნარკომანია, როგორც უწოდებენ ამას საზოგადოებაში. თუმცა ჩვენ სიტყვა ნარკომანიას მედიცინაში არ ხმარობთ, გამოხატავთ ხოლმე აი ამ ნარკოტიკების მოხმარებას, თუ კი ადგილი აქვს ქრონიკულ მოხმარებას და უკვე დაავადებას, წამალდამოკიდებულების ტერმინით. ძალიან საინტერესო მონაცემი ვნახე მე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკურ მონაცემებში, როდესაც აი გადაცემისთვის ვემზადებოდით. მეხუთე ადგილს იკავებს ის სხვადასხვა და ის გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და ასე შემდეგ ენდოკრინოლოგიური
ნარკომანი არის როგორც დაავადება შეტანილი და ის მეხუთე ადგილს იკავებს. პრაქტიკულად გამოდის, რომ დედამიწაზე სადღაც ყოველი მეშვიდე, მეცხრე პრაქტიკულად წამალდამოკიდებულია, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ძალიან ბევრი პროგრამა არსებობს, ძალიან დიდი შრომა ტარდება, ძალიან ბევრი ქვეყანა ებძვის და რაც თავარია მართლა არ დამოვიწყლეს. სხვა შორის ისიც იყო აღნიშნული ინტერნეტის მეშვეობით ამასაც ავთო, ნომერ პირველ ბიზნესად, ანუ შავ ბიზნესად არის ნარკოტიკების ბიზნესი, შემდეგ იარაღი და პროსტიტუცია და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ესეთი გლობალური, სერიოზული და მძიმე პრობლემა. გეთახმებით აბსოლუტურად და თანაც უნდა გითხრათ, რომ რაც უფრო გადის წლები უკანასკნელ ხანებში განსაკუთრებით ნივთიერებებზე დამოკიდებულება, აი ეს ტერმინი აღმოჩნდა, რომ ზღუდავს დამოკიდებულებების აღწერილობას. ამიტომ დაავადებათა ახალ საერთაშორისო კლასიფიკაციაში მოგეხსენებათ, რომ მალე მსოფლიო გადადის მე-11 კლასიფიკაციაზე. უკვე აი ამ კლასიფიკაციაში ნარკოლოგიურ კლასტერში იქნება არა მხოლოდ ნივთიერებებზე დამოკიდებულება და ნივთიერებების მავნედ მოხმარება, არამედ ქცევითი დამოკიდებულება. ვინაიდან დამოკიდებულებას ძალიან ბევრი ფორმა აქვს და ძალიან ბევრი სახე აქვს. სხვადასხვანაირად ვლინდება ადამიანებში და უკანასკნელ ხანებში აი ამ ახალი ტექნოლოგიების განვითარებამ უამრავ სიკეთესთან ერთად გამოიწვია ისიც, რომ გაჩნდა დამოკიდებულების ახალი ფორმა. მე მახსოვს ესეთი, მე ნარკოლოგი არა ვარ, მაგრამ აი მახსოვს, რომ პრობლემა იყო ასეთი: სხვადასხვა სახის გამოყენება, აი თუნდაც რაღაც ხუთავი აირების, პოლიეთილენის პაკების ჩამოცმა, რაღაც ფეხსაცმლის გასაცმენდი მალამოების, თუ რა ვიცი, აი ათასნაირ რაღაცას შესუნთქვა და ყოველას ამას თავისი მიდგომა ჰქონდა. რაღაც გარკვეული ნაწილი კანონით იჯება, რაღაც გარკვეული ნაწილის მიმართ კანონდებლობა საერთოდ უძლურია, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ დღეს ყველაზე მძიმე თემა რომელიც არის, აი ეს ჩვენს მიერ შერჩეული თემატიკა, ეს არის ნარკომანია მოზარდებში. ამას ყველაფერს ისენი იყენებ. ეს მიბაძვა, რამე ფსიქოლოგიური, თუ რა ხდება, აი როგორ დავიხსნათ ახალგაზრდობა აი ამისკენ. Ну, ეხა ეს რა თქმა უნდა გლობალური კითხვაა, მაგრამ ამაზე მუშაობს მთელი მსოფლიო, მაგრამ ჩვენც რაღაცნაირად იქნებ ცოტა მაინც რაღაცა ჩვენს თანამედროვეობას რაღაცა უთხრათ. კი ბატონო. მოზარდებში ნარკოტიკების მოხმარება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომელიც ამ ასაკში შეიძლება შეგხვდეს. ჩვენ ვიცით, რომ მოზარდი არის ადამიანი, რომელიც იწყებს დამოუკიდებელ ცხოვრებას, მისი ინტერესი სამყაროს მიმართ არის ძალიან დიდი, იწყებს თვითდამკვიდრებას სხვადასხვა ხერხით და ერთ-ერთი ამ შემთხვევაში არის ხოლმე ცოტა არასწორი ქცევა, ვთქვათ, აი საქართველოში მიღებული ეს ეგრეთ წოდებული ძველბიჭობა, ყოყოჩობა და ამ შემდეგ, როცა ის ცდილობს, რომ ეს პერიოდია რაღაც. სხვა რაღაცნაირად დაამკვიდროს თავი, დაიმკვიდროს თავი ოჯახში, საზოგადოებაში, თავის მიკროგარემოში, ეს იქნება უბანი, სკოლა, მეგობრების წრე. და სამწუხაროდ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს, რომ აი ეს დამკვიდრების, თვითდამკვიდრების საშუალება იყოს ნარკოტიკული ნივთიერებების მიღება. გასაგებია ეს მოდის, ასე ვთქვათ, ეს როგორც აი ვთქვი, სწორედ ახსენეთ, მაგრამ აი დღეს აქტიურად არის ჩართული ჩვენი დედა ეკლესია აი ამის წინააღმდეგ ბრძოლაში და ძალიან ბევრი ახალგაზრდებს ხედავ მე ტაძარში, მაგრამ რაღაც გარკვეული კატეგორია, რომელიც ტაძრის ეზოს მიღმა დგას და ცოტა ისეთი ამრეცით იყურება. ვერ გაურკვევია შევიდეს ამ ტაძრის ეზოში და დედა ეკლესიას მიმართოს თუ არა. აი ბრძოლა სწორედ აი აქ მიდის, ბოროტსა და ციკეთეს შორის, რა თქმა უნდა, და სამედიცინო თვალსაზრისით რა ეტაპზე შეიძლება მათი გადარჩენა?
ახალგაზრდების მითუმეტეს. და მე მეუყვებით ჩვენ თანდათან უფრო შევალთ სიღრმეებში, მაგრამ აი პირველი ეტაპი რა შეგვიძლია, რითი რაღაცა ხომ არ არსებობს, აი რა რაში როგორ მოვახდინოთ სამედიცინო ფსიქოლოგიური ჩარევა თუნდაც, აი რა მეთოდები არსებობს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში აღზრდას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეს პრობლემა არა ნარკოდამოკიდებულება და ნარკოტიკების მოხმარება თუნდაც აი ეს პირველადი გასინჯვები ეს ექსპერიმენტირება ნარკოტიკებზე არა ეს დამოკიდებული არის მრავალ ფაქტორზე განსაკუთრებით აი პირველ ექსპერიმენტებს ხო ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ თუ რატომ გაუჩნდა ადამიანს ახალგაზრდას ნარკოტიკული საშუალების გასინჯვის სურვილი. ძალიან ხშირად აქ ამ შემთხვევაში არის მისი გარემოს, მისი თანატოლების გარკვეული დაწოლა, მიმბაძველობა, მათი ქცევის კოპირება, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ახალგაზრდას თავისი ჩამოყალიბებული პრინციპები იმისა თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი მე ძამაინც არა აქვს. აი სოციოლოგების ჩართვა ფსიქოლოგების არ შეიძლება? შეიძლება აუცილებელიც არის ზოგიერთ შემთხვევაში, მაგრამ ეს შეიძლება ისე გამოგვეპაროს ბატონო დევი, რომ ჩვენ ვერც მივხვდეთ, თქვათ, ოჯახი ძალიან ხშირად ამას იგებს ისეთ მომენტში, როდესაც აი ეს პირველადი დახმარება უკვე გვიანია ხოლმე. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მშობლების ყურადღებას. ისინი უნდა ცხოვრობდნენ მაქსიმალურად ისე, რომ ჰქონდათ კონტაქტი თავიანთ შვილებთან, განსაკუთრებით აი ამ გარდამავალ ასაკში, თინეიჯერობის ასაკში. ანუ ძირფასო ტელემაყურებლებო, მე მინდა შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომერი 2-38-31-50. ეს ჩვენი სტუდიის ნომერია და თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. რა თქმა უნდა, კითხვას არ ვითხოვ ჩვენ არც ახელს, არც გვარს, ეს შეკითხვა ანონიმურია და ჩვენ შეგვიძლია გავცეთ თქვენთვის ასურველი პასუხი. პრობლემა ძალიან სერიოზულია, ძალიან ბევრი ოჯახს აწუხებს სამწუხაროდ, იმიტომაც ავირჩიეთ ჩვენ ეს თემატიკა და ძალიან გთხოვთ, რომ შეგვეხმიანეთ და დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში 2-38-31-50. გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი. მე ერთი ასეთი ნაწარმოებიც კი მახსენდება, რომელიც ქართული ნაწარმოებია ეს და არის ასეთი, ეგ მიმართვა, რომ როდესაც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, აი გარემო, სოციუმის მდებარეობ, თუ გასო თქვენ და რა თუ და ამას ბევრი გახსენება, ნოდარ დუმბაძის კუკარაჩა, როდესაც ერთი სიგარეტის მოწევაზე ასეთი რეაქცია არის და ამ დროს ამ ბიჭუნას დედა თვითონ არის მწევერი ქალბატონი. აი მე პარალელი არ მინდა რომ ცუდი გამომივიდეს, მაგრამ აი როდესაც ოჯახში არის ნარკომანი, შობელი და ის მკურნალობს თუ არ მკურნალობს, თუ პრინციპში როგორი აი ესეთი შეფარდება საინტერესო, პირიქით უარყოფითი გავლენა თუ პირიქით დადებითი გავლენა? თქვენ ადამიანს ბრძანდებით და შესაბამისად ორივე ვარიანტი განჭვრიტეთ, რაც შეიძლება იყოს. ძალიან ხშირად ასეთ ოჯახში ბავშვი როდესაც იზრდება, ის ხვდება თუ რა ტკივილი მოაქვს, რა ზიანი მოაქვს აი ამ პრობლემას, აი ამ ნარკოტიკებს მისთვის, მისი ოჯახის წევრებისთვის, ოჯახის ზოგადად მდგომარეობისთვის და ამიტომ ხშირად აი ასეთ ოჯახში აღზრდილი ადამიანი შეიძლება კიდე უფრო მეტად კატეგორიულად წინააღმდეგი იყოს თქვა ნარკოტიკების მოხმარების, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული ოჯახის შვილი. მაგრამ პროცენტებს ესე ვერ მოგახსენებთ, ვინაიდან ესე ზუსტად, ხო, ზუსტად ეს კვლევები არ არის ჩატარებული და არ არის დათვლილი, თუმცა სხვა რამის პროცენტებს მე გეტყვით. მაგრამ ასევე არსებობს ესე ქცევის კოპირების პრინციპი, როდესაც შვილი ოჯახის წევრის ქცევის კოპირებას ახდენს და ამის გამო თქვათ ის უფრო მიმართავს, უფრო მეტად მიმართავს თქვათ იგივე მამნაჩვევებს, რაც აქვს მშობლებს და სამწუხაროდ შეიძლება იყოს ნარკოტიკებიც, კი ბატონო. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან მაინტერესებს, რატომ არ ხდება წამლის შემოტანის აღმოქმა?
ძალიან საინტერესო კითხვა ეს. მე პირიქით ამითი დავიწყე კიდევაც, რომ ეს მსოფლიო პრობლემაა, თელ დედამიწ ამ სამწუხაროდ ნომერი პირველი ბიზნესი და შემოსავალი ამ ნარკოტიკების მოძრაობას უკავია და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მთავრობა, ეხა ჩვენ ექიმები ვართ, ეს უფრო ნაკლებად მოგვეთხოვება ალბათ ჩვენ ქალბატონ ხართნო, მაგრამ ჩვენ პრინციპში პირველი რითიც მე დავიწყე, იქნებ როგორმე კიდევ და კიდევ უფრო გააძლიეროს ჩვენმა სამართალდამცავ ორგანოებმა და ამერად თან მით უმეტეს, რომ ჩვენ ევრაზიის გასაყარზე ვართ, ისეთი გეოპოლიტიკური მდგომარეობა ძალიან ცუდი გვაქვს მართლა, ძალიან ცუდი ტრანზიტული ქვეყანა, არც მეტი არც ნაკლები. მე მახსოვს, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროში მუშაობდი, ქალბატონ ხათუნაძეც ახსოვს, იყო ესეთი კომისია, ქალბატონ ხათუნა კომისიის წევრი იყო და ძალიან დიდი შრომა იქნა ჩატარებული იმისათვის, რომ აი ერთობლივი ღონისძიებები გატარებულიყო, ერთობლივი ღონისძიებები, რამაც თქვენ წარმოიდგინეთ იმ პერიოდისათვის რაღაც ესეთი შედეგები მოგცა. Ну, ეს მართლა ძალიან ესეთი სერიოზული კითხვაა და ალბათ ჩვენ არა ვართ ამისთვის ამ ეტაპზე მზად. თუმცა მაინც უნდა აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა უდიდესი მუშაობა მიმდინარეობს ნარკოტიკების შემოსვლის წინააღმდეგ და გაცილებით უფრო ნაკლები ნარკოტიკი ხვდება ადამიანებს ხელში, ვიდრე შეიძლება იყოს. კიდევ ერთი ზარია. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ? ხმა არის მის თუ შეიძლება? ცოტა დაუწიეთ ტელევიზორს, რომ ხმა შემოვიდეს. აი, შეკითხვა მაქვს ესეთი. გისმენთ? შეკითხვა მაქვს თქვენთან ესეთი. გისმენთ? აი, ადრე კომუნისტების დროს იყო ესეთი მკურნალობა, იძულებითი მკურნალობა იყო ესეთი ავადმყოფების ნარკომანების. ეხლა რომ დაისვას საკითხი განეს, ჩვენი იქნება საკითხი იმის შესახებ, რომ შეიქმნას ისეთი ორგანიზაცია, რომელსაც არ უნდა ეს მაინც დამოკიდებული არის ერთადერთი ციხეში ნამყოფი ლოჯერ ან ნარკოტიკებისათვის. შეიქმნას ისეთი ორგანიზაცია, იძულებითი მკურნალობა, რომ მიუსაზროს მუხტ შევიდეს ხანოში. გასაგებია ძვირფასო ტელემაყურებელო თქვენი შეკითხვა და ყველაზე მთავარი არის ის, რომ მკურნალობას იძულებით თუ პროგრამულს თუ სხვა ჩვენ აუცილებლად შევეხებით, ამას დაწვრილებით მოგახსენებთ, რაზე იქნება საუბარი. ეხლა მე როგორც პროდიუსერი მატყობინებს, ჩვენ უნდა გავიდეთ სარეკლამო ჭრაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ პასუხს. ვაგრძელებთ ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენს გადაცემას და შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ნარკომანია მოზარდებში. ჩვენი სტუმარია ნარკოლოგი ქალბატონი ხათუნა თოდაძე, ის გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ვიცერექტორი, პროფესორი, რომელიც ამ ნარკოლოგიის ერთ-ერთ სამთელი ცხოვრება მიუძღვნა ქალბატონმა ამ პროფესიას და ძალიან დარდობს, რომ მაინც კიდე ბევრია გასაკეთებელი. ჩვენ გავაგრძელოთ ქალბატონ ხათუნა იმ კითხვას, გავცეთ პასუხი და პირდაპირ მე კიდევ ერთი ესეთი ის მინდა შეგახსენოთ და გაცნობოთ, რომ ქალბატონი ხათუნა მზადდება ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის გლობალური ფონდის ჩანაცვლებითი თერაპიის პროგრამის დირექტორი. რთული სახელწოდება. ძალიან რთული სახელწოდებაა, წავიკითხენ ნამდვილად, იმიტომ რომ ამის დამახსოვრება ცოტა რთულია. აი ზუსტად წინა შეკითხვა, რომელიც ამაზე იყო, პირდაპირ მიგვიყვანა ამ პატიოსანმა კაცმა, დავიჭიროთ ციხეში ჩავსვათ და იქ კიდე უფრო მეტი რაღაცა პრობლემები იყო წლების მანძილზე და ასე შემდეგ, იძულებით უმკურნალოთ. რა ვიცი, ძალიან ბევრი მიდგომა დღეს მე როგორც ვიცი, არავითარ ეს იძულებით ის არის, უკვე რაღაცა გარკვეული შეგნება მივიდა იქამდე, რომ ისინი თვითონ კურნავენ და რაც თავარია სახელმწიფოს აქვს მეტადონით ჩანაცვლების. არა მარტო. Ну, ეს უბრალოდ მე დანარჩენი უკვე თქვენ. გვითხარით როგორ და რანაირად ვახერხებთ ამ ადამიანებთან ურთიერთობას.
კი ბატონო, მაინც მინდა 2-3 სიტყვით თქვა ზოგადად ნარკოპოლიტიკის შესახებ. ძალიან ბოდიში შეგვაწვეტინებენ. კარგი, აქტუალური თემაა. დიახ, ნამდვილად. ისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. თუ შეიძლება მაინტერესებს ესეთი საკითხი. მოზარდებში და შემდგომ დაუშვათ რამოდენიმე წელიწადი. პლანი არის თუ მარიხუანა ამის მოწევის შემდეგ ორგანიზმიდან რამდენ ხანში გამოდის ეს ტოქსინები თუ თუ რაიმე პრევენცია არ ჩატარდა ან კიდევ რა საშუალებით შეიძლება ორგანიზმიდან ამისი გამოსვლა გასაგებია ნუ ქალბატონი დეზინტოქსიკაციის კენ ალბათ რო გეკითხება ალბათ მომხმარებელი უკვე ესეთია სტაჟიანი ეცით რა ეს კიდე ცალკე სუფთა სამედიცინო პრობლემაა რა თქმა უნდა გააჩნია რა სიხშირით ხდება მომხმარება რა რაოდენობით და ასე შემდეგ რა თქმა უნდა თუ რამოდენიმე წლის განმავლობაში რეგულარულ მომხმარებას აქვს ადგილი მაშინ საჭირო არის გარკვეული დეზინტოქსიკაცია თუმცა ქალბატონის გასაგონად ვინაიდან ჩანს რომ მას პირად დაინტერესებს მინდა ვთქვა რომ აქ მხოლოდ ორგანიზმიდან ნარკოტიკული საშუალების გამოსვლაში არ არის საქმე აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის ფსიქოლოგიური დამოკიდებულება რომელიც ყალიბდება ნარკოტიკის მიმართ შესაძლებელია რომ ორგანიზმი სრულად გავასუფთავოთ ნარკოტიკისგან მაგრამ სამწუხაროდ აი ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება ჩნდება რაც უბიძგებს ხოლმე ადამიანს შემდგომში კვლავ მიღებისკენ ამიტომაც აუცილებელია როგორც წესი უფრო მეტად ფსიქოლოგის ზოგჯერ ფსიქიატრის ჩართულობა რათა მოხდეს აი სწორედ ფსიქოთერაპიის კარგი მე ძალიან ბევრი კითხვა მიგროვდება მეც არა მარტო ჩვენს მაგრამ მინდა რომ ყველაფერი მოასრო და დროში ჩავედიოთ აი გავაგრძელოთ ამ პროგრამაზე რა ეს ძალიან მნიშვნელოვანი აინტერესებს ჩვენ მოსახლეობას დღესდღეობით საქართველოში აი თუ წმინდად ნარკოტიკებს ავიღებთ ხომ მოქმედებს ნარკომანის სახელმწიფო პროგრამა ჯანდაცვის პროგრამა რომელიც შედგება ორი ძირითადი ნაწილისგან, ერთი გახლავთ ეგრეთ წოდებული ნარკოტიკებისგან თავისუფალ მკურნალობაზე ორიენტირებული მეთოდებით დეზინტოქსიკაციით და შემდგომში უკვე ხანმოკლე ფსიქოსოციალური რეაბილიტაციით, უფრო ფსიქოლოგიური რეაბილიტაციით ამ მკურნალობის კურსის ჩატარება, რომელიც მოიცავს სადღაც ერთ თვეს, ერთ თვემდე ვადაში ტარდება ეს მკურნალობა, მაგრამ სამწუხაროდ უნდა თქვა, რომ მაინც და მაინც დიდი თანხები არ არის გამოყოფილი ამისთვის და წლის განმავლობაში მთელ ქვეყანაზე დაახლოებით 300-მდე სრული შემთხვევის დაფინანსება ხდება სახელმწიფოსგან. ესეც არ არის ცუდი, ვინაიდან როგორც წესი ასეთ დროს აი ასეთი პროგრამებით სარგებლობენ ის ადამიანები, რომელთა მდგომარეობაც არის მწვავე, საჭიროებს თქვა ჰოსპიტალიზირებას, რომელთა მდგომარეობაც მძიმეა და განსაკუთრებით ის შემთხვევები, როდესაც მათ არ ძალუც თავიანთი სახსრებით დაფინანსება. პარალელურ რეჟიმში მოქმედებს ეგრეთ წოდებული ჩანაცვლები თერაპიის პროგრამები, რომლებიც ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ ოპიოიდებზე დამოკიდებულ ადამიანებზე, ვინაიდან ეს არის კონკრეტულად ამ ტიპის ნარკოდამოკიდებულებისთვის ნაჩვენები მეთოდი. და უნდა გითხრათ, რომ ამ ხრივ დღეს დაახლოებით 3000-მდე ადამიანი არის მოცული. ეს ეგრეთ წოდებული მეტადონის. შეიძლება იყოს მეტადონი და შეიძლება იყოს სხვა საშუალება. საქართველოში არის კიდევ ბუპრენორფინ პლუს ნალოქსონის, ანუ ეგრეთ წოდებული სუბოქსონის პროგრამაც, რომელიც ასევე ოპიოიდია, მაგრამ არის აგონისტ ანტაგონისტი ოპიოიდური რეცეპტორების შესაბამისად უფრო რბილად მოქმედებს ორგანიზმზე. უფრო შედარებით ლაითად მოქმედებს. დიახ, უფრო დამზოგავია, ასე ვთქვათ. და სახელმწიფო პროგრამა ერთად და გლობალური ფონდის აი ჩანაცვლები თერაპიის პროგრამა ერთდროულად სადღაც 3000 ადამიანამდე მოიცავს ეს ძალიან საბოლოო ჯამში ეს საკმარისად სერიოზული თანხებია სახელმწიფოსთვის რა თქმა უნდა არც მეტი არც ნაკლები და
მაინც რაღაც გარკვეული შედეგი ალბათ ამას ეძლევა. თანხები საკმაოდ სერიოზულია, მაგრამ აბსოლუტურად არასაკმარისი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ნარკომანიის მკურნალობა მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო სფეროში არ იწყება და არ მთავრდება. ამაზე ჩვენ ეხა გავაგზელებთ საუბარს, გზარია პირდაპირ ეთერში და თუ შეიძლება რომ შემოვიდეთ. მადლობა. ჩემი შეკითხვაა, თუ წარმოებს საქართველოში სტატისტიკა ნარკომანების რიცხვისა, ეს ერთი და მეორე ცეცი, აი რას გვიჩვენებს, თუ არის ასეთი სტატისტიკა, რას გვიჩვენებს, იზრდება ნარკომანთა რიცხვი თუ მცირდება? ეს მეორე შეკითხვა და ბოლოს მესამე შეკითხვა. რამდენად ეფექტურად მიგაჩნიათ თქვენ მხოლოდ აი ამ ნარკოლოგიურ ცენტრებში და რაღაც დახმარების ცენტრებში ნარკოლოგიის ნარკომანის მკურნალობა, თუ ამას ხელი არ შეუწყო კანონმა და რაც მთავარია ანტინარკოტიკულმა პროპაგანდამ, რომელიც საქართველოში საერთოდ არ ხორციელდება. გასაგებია, დიდი მადლობა. დავიწყე ფიქრიდან, რომ ანტინარკოტიკული ეს ჩვენი პასუხის თემას არ წარმოადგენს პროპაგანდა, ეს სახელმწიფო წვითავს ამ საკითხს, ხოლო რაც შეეხება სამედიცინო კლინიკურ ნაწილს, ამას ქალბატონი ხათუნა მიპასუხებთ, იმიტომ რომ აქ შეგვიძლია ჩვენ რაღაც გავაკეთოთ და სტატისტიკასთან რაც შეეხება ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. სტატისტიკა წარმოებს მეტნაკლებად, თუმცა რაც შეეხება შეფასებას, არა რაოდენობრივად თუ რამდენი ნარკოტიკების მომხმარებელი, ამას წმინდა სტატისტიკა რეგისტრირებულ ნარკომომხმარებელთა რიცხვის სწორედ ვერ გვაჩვენებს ხოლმე, ვინაიდან საკმაოდ დიდი რაოდენობა მომხმარებლების არის დაფარული, ვინაიდან საქართველოს მოგეხსენებათ, რომ საკანონმდებლო პრობლემებიც არის და ამიტომ კიდევ უფრო დამალულია ვიდრე სხვა ქვეყნებში ნარკომომხმარება, თუმცა უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში სამჯერ ჩატარდა სპეციალური მეთოდების საშუალებით კვლევები, რამაც დაადგინა რიცხვი მიახლოებით, ესე იგი კვლევის საშუალებით, ეგრეთ წოდებული პრობლემური ნარკოტიკების მომხმარებლებისა, რაც გულისხმობს ძირითადად საქართველოსთვის ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელთა რიცხვის განსაზღვრას. აღმოჩნდა, რომ 2009 წელს ჩატარებული კვლევის საფუძველზე დადგინდა 40,000 პირი, შემდგომში გამეორდა 3 წლის შემდეგ 2012 წელს და 45,000-მდე გაიზარდა ეს რიცხვი და 2 წლის შემდეგ 2014 წელს ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ სამწუხაროდ ისევ გაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ღონისძიება გატარდა საიმისოთ, რომ შემცირებულიყო ნარკოტიკების მომხმარებელთა რიცხვი. აი ეს ღონისძიებები რო არ ყოფილა, და სამწუხარო ყველაზე უფრო მეტად სამწუხარო ის არის, ახლა ჩვენ მე ამ ციფრებს გავეცანი ნამდვილად და მე ვიცი, რომ აი ზუსტად მოზარდების პრობლემა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ზუსტად აი ეს ზრდა არის აი ამ მოზარდების ხარჯზე. აი ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ არასასიამოვნო ჩვენთვის. და მაქსიმალურად მე მინდა ვთქვა, თელ საზოგადოებას, თელ საქართველოს აი ამ ეთერის საშუალებით მინდა მივმართო, რომ მაქსიმალურად ყველა ერთად უნდა დავირაზმოთ აი ამ საშინელების წინაშე, რომ რაღაცნაირად არათუ ზრდის მაჩვენებელზე ვისაუბროთ, არამედ იყოს კლების ტენდენცია. მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ჩვენ ვართ ექიმები, ჩვენს გვერდზე დგას სამართალდამცავები, ჩვენთან ერთად მუშაობენ ასევე სოციოლოგები, ფსიქოლოგები და ასე შემდეგ, ეს მთლიანი ერთი გუნდია. განათლების სისტემა, რომელიც ვალდებულია განათლების სამინისტრო და ის უბრალოდ პრევენცია და პრევენცია, როგორმე აი ეს ყველაფერი უნდა ერთად მოხდეს. ამ ნარკოტიკს თანხა ჭირდება, ნარკომანს თანხა არ აქვს და ის მიდის კრიმინალზე. აი ეს ძალიან ესეთი ერთმანეთში გადაბმული ჯაჭვია, საშინელი მანკიერი და ხშირად არის ხოლმე ასეთი, ესეთი ყველაფერი გავყიდეთ, ყველაფერი დავკარგეთ, ყველაფერი ის, მაგრამ საშველი არ არის. აი სწორედ ამის გამო ჩვენ ეს პრობლემა ძალიან გვაწუხებს. ჩვენთვის ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და სერიოზული სატკივარია. მე მინდა მოგახსენოთ, ეს ჰეპატიტი, აი სანამ ცე ჰეპატიტზე გადავიდოდეთ, ვინაიდან მოზარდებს ეს საუბრო, უკვე დასასრულის კერვიდის და მე მინდა გითხრათ, რომ 2014 წლამდე, აი რამოდენიმე წლის განმავლობაში პიკს მიაღწია მოზარდებში ფსიქოტროპული ნივთიერებების გამოყენებამ, სწორედ აი ამ ნარკოტიკული თრობის მიღწევის მიზნით.
და შემდგომში უკვე გარკვეულმა რეფორმებმა, რომელიც ჩატარდა ერთის მხრივ რეცეპტურის თვალსაზრისით და მეორის მხრივ სააფთიაქო ნარკოტიკების კონტროლის გამკაცრების თვალსაზრისით, ნამდვილად მნიშვნელოვანად ესეც წინ გადადგმული ნაბიჯი ძვირფასო ტელემაყურებლებო სააფთიაქო ნარკომანიას ნამდვილად სააფთიაქო ნარკომანიის ერთ-ერთი ძირითადი მომხმარებელი ჯგუფი იყო სწორედ მოზარდები. მოზარდები. C hepatitis და მე არ მინდა რომ ამ კითხვის გაიხარ ტელემატყობინოს პროდიუსერი კიდე ერთის არის, მაგრამ ჩვენ საოცრად უნდა გავცეთ პასუხი. ესეც კითხვა არის ერთ-ერთი და კითხვას გავცეთ პასუხი. C hepatitis-თან მკურნალობის ეს პრობლემა, რომელიც ახლა ნუ რა თქმა უნდა ეს თქვენ არ გეხებათ კონკრეტულად, მაგრამ აი როგორი შესაბამისობაშია C hepatitis და აი სოფოსბუვირის ასე ვთქვათ გავრცელებული პრეპარატის და მეტადონის ურთიერთობა ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ დრო იწურება. C hepatitis ელიმინაციის პროგრამა ჩვენ შეგვეხო პატენტები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი მაღალი რისკის პოპულაცია სწორედ არის ნარკომომხმარებლები, ვისაც ყველაზე მეტი რაოდენობა აქვთ, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი ძირითადი გზა გადაცემისა არის სწორედ სისხლის მიერი გადაცემა. ამიტომ ჩვენი პაციენტების საკმაოდ დიდი რაოდენობა საბედნიეროდ ახლა უკვე მკურნალობის პროცესში არის. ანუ პრობლემას არ შეუქმნის. პრობლემა არ არის, პირიქით თუ კომბინირებულად შეიძლება ჩავთვალოთ. აბსოლუტურად კომბინირებულად მიმდინარეობს, შეთანხმებულად, კომპლექსურად. რა თქმა უნდა, ჯობია რომ ადამიანი, რომელიც C hepatitis მკურნალობის პროგრამაშია ჩართული, რა თქმა უნდა, ჯობია რომ საერთოდ არანაირ ტოქსიურ ნივთიერებას არ იღებს, არც ნარკოტიკს, მათ შორის არც სამკურნალო ნარკოტიკს. ზარია და შემოვიყვანოთ ეთერში. მაგრამ ხუჩის ნარკოტიკებთან შედარებით შეუდარებლად უფრო უკეთესია. არ დაგველოდა მსმენელი, ალბათ შეიძლება პასუხიც გავეცეთ კიდევაც. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურა და მე მინდა ქავატონ ხათუნას თხოვ რომ შეაჯამოს, ასე ვთქვათ, აი რაღაც თავისი შემაჯამებელი გვითხრას და ამით დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ყველა განაცემას თავის ფორმატი აქვს, სამწუხარო დრო არ ყოფნის და მით უმეტეს ისეთ თემისთვის, როგორიც არის ნარკოლოგია და როგორიც არის ნარკომანია მოზარდებში. ჩვენ პატიოსან სიტყვას გაძლევთ, რომ რა ჩვენ შეგვიძლია საეთერო და ესეთი მედიის ხრიდან და სამედიცინო ხრიდან ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ამ პრობლემას შევეჭიდოთ. ქავთო ხათუნას გთხოვთ. კი ბატონო, ბატონები, პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ნარკომანია ეს არის კომპლექსური პრობლემა და მასთან გამკლავებად შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ კომპლექსური ღონისძიებებით. ეს გახლავთ პრევენცია, ეს გახლავთ მკურნალობა იმ ადამიანების, რომლებიც უკვე მომხმარებლები და დამოკიდებულები არიან. ზიანი შემცირება, რათა მინიმიზირებულ იქნას ნარკოტიკების მოხმარებით აივშიცის, ჰეპატიტების, ტუბერკულოზის და სხვა დაავადებების გავრცელება და რა თქმა უნდა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან მთელი რიგი ღონისძიებები, რომ მოწოდება ნარკოტიკებისა და ხელმისაწვდომა მოვა იყოს მინიმიზირებული. ძალიან დიდი მადლობა და დღევანდელი განაცემის მასში მონაწილეობისათვის ქალბატონ ხათუნას, ყველა იმ მსმენელს, ვინც ჩვენ გვიყურებდა და მაყურებელს და ვინც შეკითხვა დაგვისვა. მე აუცილებლად ამ პრობლემის აი ესეთი სირთულიდან გამომდინარე, დამეთანხმებით ქალბატონ ხათუნას, რომ მე მგონი რაღაცა გარკვეული ესეთი ციკლიც კი უნდა მიუძღვნათ ამ საკითხს და გპირდებით, რომ აუცილებლად მოვიწევ მე კიდევ ერთხელ, ორჯერ თუ სამჯერ, ამდენათაც საჭირო იქნება, ძალიან ბევრი საკანონმდებლო და სხვადასხვა რაღაც პრობლემებია. მომავალ შეხვედრამდე ჩვენი გადაცემა დასრულებულია. უფალი გფარავდეთ.